ზეინებ, გისმენდე და შვილო ქვემოთ 100 რომ იყო, ეს ამიტომ თქვი? ხალილ იბრაჰიმმა ფიქრეთ ზიანი შენი პატივისცემის გამო არ მიაყენა? არა დედა, რადგან ჩემი ძმა ადრე პატიოსანი ადამიანი იყო, ხალილ იბრაჰიმმა ამის გამო დაინდო. შენი ძმა ყოველთვის პატიოსანი იყო, ეს რა ლაპარაკია. ასე იყო. ჩემი ძმა მართლაც ასეთი იყო, მაგრამ თქვენ შეცვალეთ, თქვენი ლაპარაკით, ასე უნდა ხნა, ისე უნდა ხნა, ლიდერი ვერ გახდები თუ შურს არ იძიებ. აშკარაა რომ თქვენი მიზეზი შეიცვალა. ზეინებ, სხეულით აქ ხარ, მაგრამ ჭკუით და გონებით სულ სხვაგან. ესე იგი აქ მხოლოდ იმიტომ ხარ, რომ თქვენი ორი ქურუში მოაგროვოთ და ცხვირა წეულება იაროთ, ასეა? ზეინებ, იცოდე, ასე თუ გააგრძელებ. რა მოხდება დედა? წავიდე? შემიძლია წავიდე? მასთან თუ წავალ ხალხში შერცხვებით. იმას კი არ ეტყვიან, ქმართან დაბრუნდაო, იტყვიან, მამის მკვლელთან წავიდაო. თუ გაწყობს ყურადღებას, ნუ მიაქცევ სხვების ლაპარაკს. წადი ადამიანთან, რომელმაც მამა შენს ესროლა. წავალ. თავარია მამა ფეხზე წამოდგეს. უკან მოუხედავად წავალ. აიშე ხანიმ, ახლა თქვენთან დარეკვას ვაპირებდი. რა ხდება? რაღაც მოხდა. აქ ხალილ იბრაჰიმი იყო, ზეინები მოვიდა. დეტალები არ ვიცი. მინდოდა დამერეკა და მეთხოვა რომ მოსულიყავით. მაგრამ თავად მოხვედით. ფიქრეთი სად არის? აქ ვარ აიშე. შვიდობა? ზეინებ მაგითხრა? რატომ მოხვედი? მითხრა რომ არაფერია, მაგრამ შენი ნახვა მომინდა. კარგად ვარ. თქვენი ნებართვით წავალ. მადლობა. დამლა შენს ნომერში რას აკეთებდა ფიქრეთ? ცხოვე მასალები მოეტანა და მოიტანა. ფიქრეთ. სასტუმროში აღარ უნდა რჩებოდე. რას ნიშნავს არ უნდა ვრჩებოდე? ადამიანი შენს ნომერში თავისუფლად შემოდის. ის სახლშიც მოდიოდა აიშე თუ გახსოვს, მაგრამ ცდილობს მითხრას, ეს ჩემი სტილი არ არის. გესური. ამას ნუ გამაკეთებინებ. გესმის? ანუ ზეინების აქ მოსვლა დაგეხმარა? ერთხელ რომ შევრცხვი, საკმარისი არ იყო, ახლა მეორედაც შევრცხვი. ფიქრეთ ეს ვისია? მე რა ვიცი აიშე. ალბათ ზეინებს დაუვარდა, რა მნიშვნელობა აქვს ვისია? ხვალ მინდა ყველა იმ ადამიანს შევხვდე, ვისაც ფიქრეთ ბეის ნომრის ბარათი აქვს. და კიდევ, ყველა ბარათი გათიშე ჩემი ბარათის გარდა. აიშე ჰანიმის ბარათიც? ვერ გაიგონე რა ვთქვი? გავიგონე. როგორც იტყვით დამლაჰანი. გმადლობთ. კარგ დღეს გისურვებთ. აბა, მამიდა როგორ არის? სიმართლე გითხრა და აიშე მათ სახლში შეიჭრა. როგორ იქნება? ეს როგორ მოხდა? პირდაპირ გაგებით შეიჭრა. მას ამ სიტყვებით ქმრის თავისუფლება სურდა. ჩემს ქმარს საავადმყოფოში მოკლავენ გატაცების დროს თუნჯაინ და ზეინებმა დააკავეს. მერე სიძე მამიდა სახლში წაიყვანეს. ასე ემთქვა მოკვდები და ჩემს ქმარს არ დავშორდებიო. ამ გატაცების ორგანიზატორი თავად ასია, რათა იმ სახლში შეჭრილიყო. საინტერესოა რა გათვლა აქვს.
სიმართლე გითხრა, სულ მინიშნებებს აკეთებს, იმასთან დაკავშირებით თითქოს ინფორმაციას გაწვდი. ხან მეუბნება ძმას გადაეცი, რომ იმაზე მეტად მიყვარს, ვიდრე ღვიძლ მამიდას. ხან მეუბნება ძმას გადაეცი, რომ მათთან საქმე ჯერ არ დამისრულებიაო. ჰალილ იბრაჰიმმა და ფიქრეთმაც კი კინაღამ დაიჯერეს, რომ აქ არ ხარ. ის შეშლილი ასიე კარგად მიცნობს, იცის, რომ საქმის შუა გზაზე მიტოვება არ მჭვევია. ალბათ მომენტს ელოდება, რომ სიახლე მაცნობოს, სახლში რამე ცვლილება თუ არის. თუნჯაი მოვიდა, სხვა არაფერი. ისიც იმიტომ, რომ მამამისი ენახა. მამიდა მხოლოდ იმაზე ფიქრობს, რომ თუნჯაი სკოლაში გაუშვას. ბოლოს და ბოლოს ომი გაჩაღდა. არ უნდა, რომ მისი ერთადერთი შვილი აქ იყოს. ახლა გასაგებია. მამიდამ რეშიც უბრძანა აიშეს შვილისთვის ებრძოლა. აიშეს შურის ძიება უნდა. უნდა რომ ეს ინფორმაცია მომაწოდოს. ის ქალი შეშლილია ძმაო, ნათესავს ვესვრით, ნათესავს რატომ უნდა ვესროლოთ შვილო? კარგი ნათესავია. როდის მიემგზავრება? ხვალ, გამგზავრებამდე ვნახავ. ძმაო, სარისკო იქნება, ის პატარა ბავშვია. შეიძლება თქვას, რომ დაგინახა. იქნებ მინდა რომ ფიქრეთმა და ზეინებმა იცოდეს, რომ აქ ვარ, ჰაგან. ანუ, ჯერჯერობით დაივიწყე. ზეინეფის საქმე როგორ არის? სანამ ეს ჰალილ იბრაჰიმი ცოცხალია, ზეინეფისგან რას უნდა ველოდოთ? მოკვდება ჰალილ იბრაჰიმიც. თავარია მერე რა იქნება. ამ სახლში მამას გამოდავრჩი. გავიჭედე. რას ნიშნავს გავიჭედეთ ამერ? როგორ თუ რას ნიშნავს თუნჯაი? ვერ ხედავ მამა რა მდგომარეობაშია? ჰალილ იბრაჰიმს მოვკლავ. განამასთან მიახლოების საშუალებას მოგცემენ თამერ? მართალი ხარ. ეს პრობლემაა, მაგრამ არ ვიცი თუნჯაი. ზეინებთან პრობლემა რომ არ მქონდეს მასთან მიახლოების გზას გამოვნახავდი. როგორც კი ჰალილ იბრაჰიმი შებრუნდებოდა, ორი ტყვია და მიწაზე აღმოჩნდებოდა. რა სიტყვი? რას ფიქრობ? ალბათ ძმა ფიქრეთი რამეს იზამს. ჩვენ რა უნდა ვქნათ? ძმა ფიქრეთი უკვე დაცემული ლიდერია. თუ ჰალილ იბრაჰიმი ძმა ფიქრეთს ხელს გაუწოდებს, ძმა ფიქრეთი ამ ხელს ჩაეჭიდება. მამის გამო შურის ძიება დაავიწყდება. კაც თუ უნდა რომ ლიდერი იყოს თუნჯაი. პირველ რიგში მამის გამო შური უნდა იძიოს. ამიტომაც ჩემთვის ძმა ფიქრეთი არანაირი ლიდერი აღარ არის. მთავარია მამამ გაიღვიძოს. მისგან ნებართვას ვითხოვ ჩემი პირველი საქმისთვის. მთავარია რომ გაიღვიძოს. კარგი. მთავარია მან თანხმობა მომცეს. ხვალ მიემგზავრები. ცოტა ხნით მამასთან დავრჩები, კარგი? დილამშვიდობისა. იავუს. რამე ისე გააკეთე, რომ მამას არ შეატყობინე? ეს საიდან მოიტანა დედა? ჰალილ იბრაჰიმისთვის რამის დაშავება სცადე? შესაძლოა, მაგრამ აქ მამა არაფერ შუაშია. სიმართლე გითხრა, ეს არ ჩენ გიკავშირდება დედა. მე რა გითხარი შვილო, ჰალილ იბრაჰიმთან საქმეს ნუ დაიჯერ. ვინც უნდა იმან მიხედოს, მაგრამ შენ თითი არ დააკარო მეთქი, ხომ გეუბნებოდი? დედა, ძმა ფიქრეთმა მიბრძანა და გავაკეთე ის, რაც უნდა გამეკეთებინა, სულ ეს არის. საბოლოოდ მაინც არ გამომივიდა. იავუს, ყველაფერი დაწვრილებით მომიყევი. გავიგო ვის რა გაუკეთე, რომ შესაბამისი ზომები მივიღო. მამა რა მოგიყვე? ზეინებთან ერთად ვახშმობდნენ დავუთთან. მას მერე რაც ჰალილ იბრაჰიმი იქიდან წამოვიდა, თვალთვალი დაუწყე, ერთი რაღაც უნდა მექნა, მაგრამ ვერ შევძელი. იავუს, მე გითხარი, სადაც უნდა ყოფილიყვნენ? ხო, შენ მითხარი. გამოდის, რომ ჩემს დას და მის ქმარს მახედავუგე?
ჩვენს ქორწილში დავპატიჟე. მეგობრები მოკვდნენ. მასთან სახლში მიხვედი. ხალილ იბრაჰიმს თავს დაესხი. მან მამა შენს ესროლა, შვილო. იმ სახლში არ უნდა მისულიყავი. ვის კითხე იქ რომ წახვედი? ქმარს კითხე და წავედი. მაგრამ არ მეგონა თუ გამომიყენებდი. გმადლობ. ასე არ არის, რეილა. ერთი წუთით მოიცადა, ეს ჩემი მიზანი არ ყოფილა. აბა შენი მიზანი რა იყო? თუ ჩემს გამოყენებას ცდილობ? რეილა, კარგი. მოდი. მსგავსი რამ აღარ განმეორდება. მოდი, ასე აღარ მოხდება. პირდები. ლეილა, საყვარელო. მაპატიე შვილო. დაგიყვირე ისე რომ არაფერი ვიცოდი. მაგრამ მართალი ხარ. ზეინებთან წავიდეთ და ვილაპარაკოთ. სიტუაცია ავუხსნათ. ვინმეს რამე რომ არ ეწყინოს. თუ საჭირო გახდება, ხალილ იბრაჰიმსაც დავილაპარაკებით. შენც ხომ გაიგონე? ეს იაბუსის კი არა, ფიქრეთის იდეა იყო. დედა, რა ხალილ იბრაჰიმი, რა შეხვედრა? ის ადამიანი ჩვენი მტერია. იაბუს. თუ მტერზე ალაპარაკი ეს ადამიანი უკვე მკვდარია. მაგალითად, თუ ადამიანი ცოცხალია, როგორც ხალილ იბრაჰიმი, მას მტერს ნუ დაარქმევ. კარგი, მამა. დილამშვიდობის დამლახანი მეძახდით? დილამშვიდობისა და ჯექის სევგი. შენ ფიქრეთ ბეის ნომერს ალაგებ ხომ ასეა? დიახ. შემთხვევით გუშინ შენი ბარათი სხვა ვინმეს ხომ არ მიეცი? არავისთვის მიმიცია დამლახანიმ. რამე პრობლემა არა მე დაიკარგა? ხო, დაიკარგა. გუშინ ხალილ იბრაჰიმი შენი ბარათის გამოყენებით ფიქრეთ ბეის ნომერში შევიდა. ამის გათვალისწინებით აქ მუშაობის გაგრძელების ნება, როგორ მოგცა? ან რა გავაკეთო? ვფიქრობ არაფერი. ისე მოიქეცით თითქოს არაფერი მომხდარა დამლახანიმ. ღმერთო ჩემო, ეს რას ნიშნავს? როგორც მე ვერ ვხედავ ზოგიერთ რამეს, თქვენც იგივენაირად მოიქეცით. ვერ ხვდები რაზე ლაპარაკობ სევგი. არ მესმის ცოლიან მამაკაცთან რას აკეთებთ? მე ჩუმად ვარ. თქვენც უნდა გაჩუმდეთ რომ ვერავინ ვერაფერი გაიგოს. ესე იგი სევგი მხოლოდ დალაგებით არ არის დაკავებული. ბინძურ საქმეებსაც ხლართავს. ასეა? კარგი. ფიქრეთ ბეის ნომერში საყურე მე დამივარდა. წადი იპოვე და მომიტანე. კარგი? ამიერიდან ერთი და იმავე საიდუმლოს ვატარებთ. შეგიძლია წახვიდე. შემოდი. ზეინებ, აიშე? ძმის ოთახში საყურე შენ დაგივარდა? გმადლობ, ისეთი გაბრაზებული ვიყავი, ვერ შევნიშნე. შენია არა? რა თქმა უნდა, ჩემია აიშე. ხო, მართლა ექიმი მოვიდა. მამა რიზვანის გასასინჯად. დაელაპარაკე. კარგი, ახლავე მოვალ. ზეინებ, ეს საყურე შენი არ არის, არა? ხო, არ არის, მაგრამ ჩემი საყვარელი ძმა ფიქრეთის არ მჯერა. კარგი რა, შესაძლოა ეჭვი ხალილ იბრაჰიმზე მიიტანო, მაგრამ ფიქრეთი ამას ვერ იფიქრებ. ყველა ხალილ იბრაჰიმზე ეჭვიანობს, მაგრამ ზეინებ, ჩვენ შენს ძმაზე ვლაპარაკობთ. ხედა, მის ცოლსაც კი არაფერი უეჭვია. ჩემი ძმა მახეს თუ დააგებდა, ვერ წარმოვიდგენდი. მაგრამ ეს გააკეთა. არა მამა შენის სავარძელს რაღაც ჭირს, ვინცეც ჩდება ყველა იცვლება. იმედი ფეხსავალი დადგება და თავის ადგილს დაიკავებს. ძმა ფიქრეთი ყველაფერს თავს დააღწევს. რამე მაინც გეჭამა. მერე შევჭამ. რიძვან ბეისთან გასაოცარი პროგრესია, თუ ასე გაგრძელდა, რამდენიმე დღეში გავაღვიძებთ. რა თქმა უნდა, მის რეაქციას ყველა ერთად ნახავთ. რა თქმა უნდა. ღმერთმა ქნას ყველაფერი კარგად იყოს. ამ პერიოდში საავადმყოფოში დაწოლა ისევ მოგვიწევს? თუ რამე ისე არ მოხდა, რომ მაშინვე ჩაერიოთ.
ისევ საავადმყოფოზე ლაპარაკობს. მე ის სახლში წამოვიყვანე და უკეთ გახდა. ჩემთან თუ წავიყვან, მალე ფეხსეც გაივლის. ნუ ვიჩქარებთ აიშეჰანი, მართლა გამოჯანმრთელებისკენ მიდის, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ხვალვე ფეხზე გაივლის. აბა ვიფიქრო. ამ სახლში ფეხზე როგორ დადგება? ხოლო თუ არ ესად გახდება. ეკი მოდიდი, მადლობა. გმადლობთ რომ მოხვედით. ამ მშვიდობისა გმადლობთ. ხვდები მაინც რა სისულელეს ამბობ. რატომ არ ცხენ? ორი ზრდასრული მამაკაცი ყავს, ისინი ყოველთვის ჩვენ გვერდით არიან. რატომ ვარ ცხენ? ბიჭები ლომები ვით არიან. თუნჯა ეს რძეს საქინი არ აჭმევდა. შენს რძეზე უარი ადრე თქვა. ბიჭები ლომი ვით არიან. მამა მისივით. მამას გვანან. ჩემს არ ყოფნაში ექიმა კიდევ რამე თქვა? რა თქმა უნდა თქვა შვილო. თქვა რომ თუ თქვენი შვილი მოითმეს, მალე თავის ხმართან იქნებაო. მეუბნებოდი რომ სხვებისთან დასწრებით ასე არ მელაპარაკა. ვისთან დასწრებით? ვიზე ლაპარაკობ? შენს ძმებზე ამბობ? შენზე ვამბობ? ჩემზე არა. ისედაც იმდენი რამ ვიცი. დედა შენმა რაც უნდა ის თქვას. რას იზამ? მამა შენი გაიღუძებს შენ ისევ ქმართან წახვალ. ბეილა თავის ქმარზე ნერვიულობს, მხოლოდ ჩემთვის არ შეიძლება? დაო, შენმა ქმარმა ხომ მამა ჩვენს ესროლა. იქნება ეს თემა დავხუროთ. თუნჯაი. ამ მიკრობს ძალიან მიუახლოვდები. აშკარაა რომ შეც დაავადდები. მერთო ჩემო რა გავაკეთე? ბიჭი იმას ამბობს, რასაც ფიქრობს ზეინებ. თანაც მე არ გიმჩნევ, შენ კი ჩემზე ლაპარაკობ. ადექი თუნჯაი, ადექი. გარეთ გავიდეთ, ჰაერი ჩავისუნთქოთ, ადექი. მეც წამოვალ. ადექი დედა, წამოდი. მეც წამოვალ, სუფთა ჰაერი მეც მომიხდება. აქო ჰაერობა. დედა ნედიმე. გისმენ შვილო. ძალი ნარგიზი და ლეილა მოვიდნენ. მოვიდნენ ძვირფასო მოვიდნენ. მისვინეთ მე ცოტა ხანში გამოვალ. კეთილი იყო შენი მოსვლა ნარგიზ. გმადლობ. შემოდი ძვირფასო. დაო. კეთილი იყო შვილო. ყველას მოგესალმებით. გამარჯობა ლეილა. კეთილი იყო შენი მოსვლა ნარგიზ, როგორ ხარ? მიხარია შენი ნახვა. დაო ამ საქმესთან არაფერი მაკავშირებს. არი ფიქრო რომ მე ვიყავი. აქ ზეინებთან დასალაპარაკებლად მოვედი. სალაპარაკო არაფერი მაქვს. მისმინე შვილო. ორ სიტყვას ვიტყვი. აქ იმისთვის ვართ რომ ტყუილად არაფერში დაგვადანაშაულონ. ზეინებ დაჯექი შვილო, სტუმარს მოусმინე. დაჯექი. ლეილა, შვილო, როგორ მომენადრე? როგორ ხარ? მიდი ჩაი მომიმზადე. საქინეს შვილს ვერ ვენდობი. შეიძლება მომწამლოს. მიდი. სიცხე აღარ მაქვს. აქ ჩაის არავინ მასმერს. რცხვენოდეს დედა. დედა, აბა წინ რა გიდგას? ეს ჩემი არ არის, ალბათ ვიღაცის არის. მიდი, მიდი. შვილო, მიდი, ყველას მოგვიტანე. კარგი დედა. არ გვინდა რომ მალე დაგვტოვო, გვინდა რომ გაჯანჯილდეს. ჩვენს ლეილას შეხედეთ. ამ ოჯახში შენი ძუძუმდეები ცხოვრობენ. შენს მათსავით გრძელი ენა გაქვს. არა, ზეინებ? ასეა, სიეხანიმ. ღმერთმა დიდხანს გაცოცხლოს. ვიცოცხლებ, ვიცოცხლებ. თქვენც დიდხანს იცოცხლეთ. იმდენ ხანს იცოცხლეთ, რომ ირგვლივ აღარავინ დაგრჯეთ. რას ამბობ ასიე? განა შეიძლება თხეწყევლი დაიწყო. ღვთის გულისთვის გაჩერდი. ამ დილაუთენია რატომ იწყებლები? შენ განა ვიღონე ბართვა როგორ ვილაპარაკო. თანაც დღე ძალიან კარგად დავიწყეთ, არა ნედიმე? ჩემ რისვანმა გამოჯანმრთელება დაიწყო ღვთის წყალობით. ხომ ასეა ნედიმე? იმედია რისვანი მალე ფეხზე დადგება და ამ ქალს მოშორდება. 32 წელია ვერ მომიშორე. 32 საათში გინდა მომიშორო. ხომ იცი რომ ეს შეუძლებელია? შენ უჩემოდ ვერ გაძლებ. მე გიხმარები რომ იცოცხლო. ხვდები? მეტოქეობის გრძნობა გასულდგმულებს. კარგი ნარგიზ, თქვენისთვის მოხვედი. შენ შვილს რამე ხომ არ დაემართა? რამის ხომ არ ეშინია? ზეინებს რამე გინდა რომ სთხოვო? კარგი რა დეიდა, ყველას ნუყბენ. გაჩერდი, შენ გაჩერდი.
მოდი აქ. ჩაის მე თვითონ ავარჩევ. ნუ გეშინიათ ეს აიღეთ. თქვენ რომ მოკლავთ ისეთი შხამი ჯერ არ გამოუგონიათ. ამაში გეთანხმები. დადი შენ საქმეს მიხედე. შეიძლება დავილაპარაკო ასიე. ილაპარაკე, გისმენ. გმადლობ. ზეინებ. ჩემმა ძმამ და ხალილ იბრაჰიმმა იჩხუბეს. შენმა ძმამ იავუს მითითებები მისცა. ხალილ იბრაჰიმს არაფერი მოსვლია. იმიტომ რომ სამუშაო არაკომპეტენტურმა ადამიანმა შეასრულა. რა თქმა უნდა, ოჯახური კავშირები გვაქვს. რა თქმა უნდა, იავუზი იძულებული გახდა ფიქრეთისთვის დაეჯერებინა. დავუშვათ დაგიჯერეთ. თქვენ მე მომატყუეთ. და რა მოხდება? წავალ და ხალილ იბრაჰიმს მოვუყვები. ისიც დაიჯერებს არა? თუ საჭირო გახდა ერთად წავიდეთ დაო. ჩემ დაუნაბურად მეც დამნაშავე ვარ. ჩემგან გაიგო სადაც იყავით. საყვარელო. შენი დანაშაული და შენი ქმრის დანაშაული რომელმაც კულელი გამოგზავნა ერთი და იგივე არ არის. რა თქმა უნდა. თუ ასეა, ფიქრეთის და იავუზის დანაშაულიც არ არის ერთნაირი. ამით რისი თქმა გინდა დაუნარგის? დამლას ველაპარაკე. ხალილ იბრაჰიმი წუხელ სასტუმროში მოვიდა. ფიქრეთისთვის არაფერი დაუშავებია. მინდა ვთქვა, რომ იავუზისადმი ბრაზი არ განელებია. რადგან ყველა ცოტა დაუმშვიდდით, არ მინდა ისევ პრობლემები შევქმნა. ამის თქმა მინდა. მაბადიეთ მე შემეშინდა. ისინი როდის დამშვიდნენ? თქვენმა შვილმა ხალილ იბრაჰიმის მოკლის ბრძანება გასცა, რომელიც მე მახლდა თან. მე იქ ვიყავი, ჩემი თვალით ვნახე. შენ რომ არ წასულიყავი იქნებ ეს არც მომხდარიყო, ვინ იცის? ისევ მე ვარ დამნაშავე. დაო, შეიძლება რაღაც გთხოვო. ლეილა არ მომისმენს. ხალილ იბრაჰიმი არ მომისმენს. თქვენ ფიქრობთ, რომ ძმა ფიქრეთს იმიტომ არ ესროლა, რომ ჩემი თხოვნა გაითვალისწინა? ასე არ არის. ხალილ იბრაჰიმ არც კი შემომხედა. თავის თავზე იფიქრა, შენთვის რატომ უნდა შემოეხედა? რისთვის უნდა შემოეხედა? შენ რომ შემოგხედავს, რას დაინახავს? დედა გეყოფა. დედას ნუ ეპასუხები. დაო, გამოსავალი უნდა არსებობდეს. ფეხით. რით მოხვედით? მთელი გზა? და რა მოხდა? 4 საათი ვიარეთ. მოიცა. ბავშვთან ერთად არ გაგიჭირდა? არა, მას არაფერი მოსვლია. რა ხდება ჯამალ? ხალილ იბრაჰიმ, მინდოდა მეკითხა, მაგრამ ჯეილანი არ გჭირდება. რა უნდა გეკითხა? ხალილ იბრაჰიმი შენ ხარ? ხალილ მე ვარ. მე ჯეილანი ვარ. ეს კი ჩემი და სევდა. შენმა სახელმა ჩვენამდეც მოაღწია. სევდა, ხალილ იბრაჰიმზე რომ მეკითხებოდი, ის არის. მაშინვე მივხვდი. ამას უყურე? და როგორ მიხვდი ჩემო ლამაზო სევდა? წყემსმა ისმაილმა თქვა, რომ მაღალი და სიმპათიური ხარ. გაჩუმდი შვილო. წყემს ისმაილს დამიხედეთ? და კიდევ რა გითხრა? ჩვენ ერთი ძროხა და 4 ცხარი გვყავდა. 2 ცხარი მგელმა შეჭამა. ჩემს თავზე არ ვღელავ, მაგრამ სევდა ჯერ ისევ პატარაა. წყემსმა ისმაილმა გვითხრა, ხალილ იბრაჰიმთან წადითო. იარაღს და ტყვია წამალს ის მოგცემთო. ჯემალს და სიტკის ვუთხარი, რომ უფასოდ არ მინდა გაზაფხულზე 2 ცხარს მოვიყვან. ხელი გაუშვი. ძმო, ჯეილანი ხალხ მრავალ ადგილზე არ ცხოვრობს, მათ არ ამიხართ, ობლები არიან. მე რა რომ ობლები ვართ, ერთმანეთი გვყავს. ჯეილან, ცუდი არაფერი მithქვამს. იარაღის გამო მუდარას არ დავიწყებ. მოგცემ. რამდენსაც გინდა, იმდენი იარაღს და ტყვია წამალს მოგცემ, მაგრამ ძროხას და 2 ცხარს ახლავე ვითხოვ. და ჩვენ რითი ვიცხოვროთ?
აქ გადმოდით. აქ გადმოდით და ზაფხულში წასვლა თუ მოგინდებათ, ორი ცხვარი დატოვეთ და წადით. გასაგებია, შეგეცოდეთ. გმადლობ. წამოდი. ჯეილან, მოდი საუბარი დავასრულოთ. საუბარი დავასრულოთ. მე ცობოლი ვარ. აქ ძმებთან ერთად ვცხოვრობ. აქ ყველამ თავისი საქმე იცის. არავინ არავის ემსახურება. ზამთარი მოდის ჯერ თბილი ამინდებია, მაგრამ მალე აცივდება. შენი დის სიცოცხლეს ნუ გაწირავ. მე ყველა დავკარგე. არ მინდა შენც დაგკარგო. გესმის? მართლა არ მინდა. მინდა რომ ცალკე ოთახი გქონდეს, საქონლისთვის კი სადგომი. კი, სადგომი იქნება. დიდი სახლია, ვფიქრობ ადგილი იქნება. ადგილი გვაქვს. ცხადია გვაქვს. ჯემალ, სიქთი, სატვირთო იშოვეთ და საქონელი მოიყვანეთ. კარგი ძმაო. დასაცმელიც გვაქვს. ცხადია გექნებათ, მაგრამ აქაც გვაქვს. გაზაფხულზე დაგვიბრუნე, იქ ტყუილად არ წახვიდეთ. კარგი. წამოდით ერთად ვისაუზმოთ. სევდა, რამდენი წლის ხარ? 10 წლის. ნუ იტყუები, 7-ის ხარ. მაგრამ მალე 10-ის გავხდები. ჩემი ძმა 22 წლის არის, ის ჯარშია. მას მურათი ქვია. და 24 წლის არის. მან მე და ჩემი ძმა გაგვზარდა. სად წავიდა? იმიტომ რომ დედა ჩემი დაბადების მერე წავიდა. და მამა? 60-ში. ძმა არ ვიცი. მაო, ისაკ დადე. რა ხდება? პუნქტუშები არ მოამზადეთ? ოსმან, მე რეჯამე. ეს ვინ არის? აქ პარკი ყოფილა. ო, გიყვარს პარკი? ითამაშებ? შედით. კეთილი იყოს თქვენი მოსვლა. კეთილი იყოს თქვენი მოსვლა. ხო, სტუმრები გვყავს, თუმცა სტუმრები მხოლოდ დღეს არიან. ამიერიდან აქ იცხოვრებენ. გაზაფხულამდე. ამ ლამაზ გოგოს სევდა ჰქვია. ეს კი ჯეილანია. კეთილი იყო შვილო. ძალიან სასიამოვნოა, სასიამოვნოა. საიდან ხართ? ჯემალის და სიტკის სოფლიდან ვართ. მამაჩემი ხის მჭრელი იყო, ნიჰათი. აზარტული თამაშების მოყვარული ნიჰათი? იუსუფ უხერხულია. არა, უხერხული არ არის, ეს სიმართლეა. ისე წავიდა, ვალები ვერ გადაიხადა. რა კარგია რომ ჩვენთან მოხვედით. მე დანური მქვია, შენ რა ქვია? სევდა. გამარჯობა სევდა. ძალიან სასიამოვნოა. შენ ხალილ იბრაჰიმის ცოლი ხარ? მე მისი და ვარ, ეს კი სემაა. მისი ცოლი სევდა? უმერთო ჩემო. არა, მისი ცოლი ზეინეფია, მაგრამ აქ არ არის. სად არის? მამა მისი სახლშია. მიგატოვა? გაჩვენდი. სევდა საყვარელო, გრძელი ისტორია. მერე მოგიყვები, კარგი? გთხოვთ, სუფრასთან დასხედით. მოდით. მოდით. მაგიდას მიუსხდეთ. ნახეთ რა გვაქვს? დასხედით. ბილი ოსმანი? შენ ვინ ხარ? ბილი ოსმანი არ გინდა? ტკბილი? ადრე მეფუტკრე იყო, ძალიან გემრიელი თაფლი ჰქონდა, მაგრამ მთელი თაფლი შეჯამა. აღარ დარჩა. წასასვლელი არსად ჰქონდა და აქ მოვიდა. ახლა მასზე მევზრუნავ. მე ტკბილი ოსმანი ვარ. ეს კი თურანია. მე მანქანე თურანი, ყველა მანქანა გაყიდა და აქ მოვიდა რომ მანქანები რეცხოს. ხო. ეს ბიძია მუზაფერია. ეს კი ბიძია იუსუფი. კეთილი იყო შვილო. ეს დეიდა მერვეა. კეთილი იყოს თქვენი მოსვლა. ეს დედა ფატმაა. კეთილი იყოს თქვენი მოსვლა. ეს კი ბიძია დერვიშია. დერვიში ხალილის ბიძაა. ისე კი ყველა ჩვენგანის ბიძაა. ძალიან ბევრი ხართ. ერთად დაგაწვევით. რას ამბობ შვილო?
ხედავ, ყველა ერთად ვართ. ადამიანის ცხოვრებაში კარგი დღეებიც არის და ცუდიც. თქვენმა მოსვლამ გაგვახარა. ამ ხელაგზე როგორ გამოიარეთ? ფეხით. ძვირფასო ალბათ ძალიან დაიღალეთ. საუზმის მერე თქვენს ოთახს გაჩვენებთ და ისვენეთ. მიდით, დაიწყეთ, ჭამეთ, გემრიელად მიირთვით. მიდით. სემა, ტანსაცმელი მოუძებნე. რა თქმა უნდა, მოვაგვარებ. კვერცხი შეჭამე, მიდი. ჯერ ტაჰინის საწებელად და პეკმეზი ჭამოს. ჩაიდალი და წადი. უკვე ყველაფერი გავარკვიეთ. რაღაც ელოდები. თელი შავი ზღვის პირეთი გადავარჩინე. ეკონომიკა გავაუმჯობესე, ფეხბურთში ცვლილებები შევიტანე. შეკიდევ აქ ხარ? წადი, ძმა ფიქრეთს პირად საკითხზე უნდა დაველაპარაკო. თავიდანვე გეთქვათ, ლევენტ ბეი. ამდენი საშინელების მოსმენა არ მომიწევდა. სუფთა ჰაერზე გავალ, ფიქრეთ ბეი. აქვე ვიქნები. გადი, ჩემს ნაცვლად ჩაისუნთქე. კარგი. ძალიან ბევრი სუფლებას აძლევ. სუფრასთანაც სვამ. შოთა ჩვენი ოჯახის წევრია, ლევენტ. შენ რა, მითხარი რის თქმა გინდა? მადლობის გადახდა მინდა. რა ხდება? შემთხვევით რამე კარგი საქმე გაგიკეთე? ო, გამიკეთე. შენ დათანხმდი. რას დავთანხმდი? მითხარი, ნუ მაყვირებ. დამლაზე ვამბობ. მაზე ამბობ. აიშეს ვუთხარი, რომ წინააღმდეგი არ ვარ. არ მინდა ამაში ჩამithრიონ. მაგრამ რა? მომისმინე, თუ ადრინდელივით ვინმე გმართავს. არა, ასე არა. არა. ისი არა. ასე უკეთესია ჩვენი ოჯახისთვის ასე ჯობს და ასე შემდეგ გირჩევ, არც დაიწყო. შენ არ მითხარი, მოლდოველები მომწონსო. რომ მწყერი მიყვარს. ხო, მაგრამ მოლდოვაში ასეთი მწყერი არ არის. ამ გოგოს ერთი პრობლემა აქვს. დიდი პრობლემა. ის რომ ძმა იავუზი ხავს. თუმცა მას მალე ჰალილ იბრაჰიმი მოკლავს. გუშინდელის მერე ფიქრობ პირველი 40 დღე ქელეხის სუფრები იქნება. 41 დღეს კი ქორწილი. მას ელაპარაკე, რას ფიქრობს? ძალიან მოწონვარ. ერთმანეთს მშვენივრად ვეწყობით. ასე მოკლე დროში? ხო, ასეა. დამლას მაინც დაელაპარაკე. თუ თავისი ოჯახის ზეწოლის გამო დათანხმდა, ჯობს არ დაიწყო. გესმის? განადამლა ოჯახის ზეწოლით რამეს გააკეთებს? რამდენი ხანია რაც ამ სასტუმროში ცხოვრობ? ამას ვერ მიხვდი? მივხვდი. როგორ მოვიქცეთ? იავუს დაელაპარაკები თუ მის სიკვდილს დაველოდოთ? ისევ უაზროდ ლაპარაკობს, საიდან მოიტანე რომ ჰალილ იბრაჰიმი მოკლავს. იავუზი მოვა და მას ყველაფერს ეტყვი. აქ? ხო, არა, აქ არ გამოვა. იავუს დავურეკავ. დავუდთან შევჭამთ. იქ წასვლა იმიტომ გინდა რომ ჰალილ იბრაჰიმმა იავუს არაფერი უქნას თუ იმიტომ რომ იავუსმა შენ არ დაგიშავოს არაფერი? ორივე შემთხვევაში გონივრულია. მათთან ლაპარაკი შეუძლებელია. ორივე გონება ჩლუნგია. მათთან ნორმალური ლაპარაკი არ ჭრის. დავუდთან წასვლა ამიტომ გადავწყვიტე. ისევ მართალი ხარ. მაკვირვებ, რაღაც დაგემართა. სმას თავი დავანებე. სწორკვებაზე გადავედი, სპორტით დავკავდი, ენერგიას ვგრძნობ. მანქანასავით ვარ. ასეა, შენი ძმა მოვიდა. ძმებმა ილაპარაკეთ. მე დასარეკი მაქვს. სად დაიკარგე? თავი მომანატრე. გამხდარი მეჩვენები, რამე შეჭამე. მოდი დაჯექი თუნჯაი. თუნჯაი მიემგზავრები? აქ დარჩენა მინდა, მაგრამ დედანებას არ მაძლევს. წადი შვილო, წადი. სწავლა დაასრულე, ისწავლე და კარგი მომავალი შეიქმენი. და თუ შესაძლებელი იქნება, აქ
აღარ დაბრუნდე. გესმის? ექიმები ამბობენ, რომ მამას მდგომარეობა გაუმჯობესდა. როცა უკეთ გახდება, მინდა რომ დავბრუნდე. დაბრუნდები, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩემი ნებართვის გარეშე არა, კარგი? პირდები? ხომ პირდები? პირდები, ძმაო. მომისმინე. ამაზე ადრე ვილაპარაკეთ. ვილაპარაკეთ, ძმაო. თუნჯაი, ჩემზე არ გაბრაზდე, მაგრამ ჩემი მთავარი ამოცანაა, რომ ჩვენი ოჯახიდან არავინ დაზარალდეს, გასაგებია? გესმის? ჩემო ლომო. მოდი დროს ნუ დავკარგავთ, როგორც კი ჩახვალ, დედა შეატყობინე, კარგი? ნუ აჯანჯლებ, ისეთი ხომ არაფერი მithქვამს, მხოლოდ ის გითხარი, ერთად ვისადილოთ მეთქი. თუ იმის თქმა გინდა, რომ გეშინია დედა გარეთ გამოსვლის ნებას არ გაძლევს, ეს სხვა საქმეა. ნუ ყვირი, კარგი, გათიშე. კარგი, დევუთის კაფესთან რომ ვიქნები, გაგაგებინებ. დამლა. ყოველდღე მუშაობა. გატყობ ტურიზმი და სასტუმროები ძალიან ხიბლავს. სამუშაო არ სრულდება, ლევენტ ბეი, რას ვიზამთ? ბეი? რა თქმა უნდა, კორპორატიულ გარემოცვაში ასია საჭირო. ეს ლოგიკურიცაა, მაგრამ ასე არ გამოვა. დრო ერთად უნდა გავატაროთ. ერთმანეთი უკეთ უნდა გავიცნოთ. ვახშამზე მინდა დაკვატიჟო, რა სიტყვი? ვახშამზე? კარგი, რატომაც არა. კარგი, ძალიან კარგი, ნიუანსები მაინტერესებს. მაგალითად, ხორცს არ ჭამან, ციცაკის აუტანლობა მაქვს ან მსგავსი. არა, მსგავსი არაფერია. ძალიან კარგი, თუ ასე საოცარ ადგილზე გეპატიჟები. კარგი. მაგრამ დღეს არა. დღეს მნიშვნელოვანი შეხვედრა მაქვს, ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ ხვალიდან ყოველ დღე თავისუფალი ვარ. რა სიტყვი? კარგი, შევხმიანდეთ. კარგი. ნახვამდის. ასე არის მოძრაო? განსაკუთრებული რეაქცია არ გამოხატო? შესაძლოა კამერები იყოს, ფრთხილად იყავი. კარგად ელაპარაკე, თავდაჯერებული იყავი. შენი თვა მაყობლებენთ. გამარჯობა, თუნჯაი ბეი. ძმა ილმაზ შენი ნახვა უნდა. ძმა ილმაზი სად არის? გელოდებათ. ფრენა მაქვს, მიმომგზავრები. პირადი თვითმფრინავით გაგაფრენთ. თქვა, სანამ აქ არის ნახვა მინდაო. კარგი, ჩემს ძმას შევატყობინებ. მან თქვა, რომ არავის შეატყობინებთ. ტელეფონი მომეცით, მერე დაგიბრუნებთ. ხომ იცით? უკან მოყვებიან. გთხოვთ? კეთილი იყოს თქვენი მოსვლა, ძმაო მეხმეტალი. გმადლობთ, რომ არ მაწყენინეთ. არაფერ შვილო. მითხარი, რომ სასწრაფოთან ძალიან მნიშვნელოვანი ავღელდი. რა მოხდა? მითხარი. იმედია, ცუდი არაფერია. ცუდი რომ არაფერი მოხდეს, შეხვედრა, ამიტომ გთხოვეთ. თუ ეს შენს ძმას და სამსახურს ეხება, წინასწარ გავფრთხილებ, რომ ჩემი პრინციპები მაქვს ზეინებ. მოცემულ პირობას არ გადავა. არ ვიცი რა პირობაზე ელაპარაკე, მაგრამ მე მხოლოდ ერთი რამ მინდა, რომ ჩემი ძმა და ხალილ იბრაჰიმი არ დაზარალდნენ. არ მინდა სისხლი დაიღვაროს. ამის მიღწევა მხოლოდ შენ შეგიძლია. ეს საიდან მოიტანა? გუშინ ხალილ იბრაჰიმთან ერთად იჯექი.
ალბათ პირობა მას მიეცი. ვიცი რომ ჩემი ძმა ფიქრეთიც გიყვარს. ფიქრეთიც მიყვარს. სიმართლე გითხრა შენი ქმარიც მომწონს. მაგრამ ისინი იმის მნაცვლად რომ შეთანხმდნენ, ერთმანეთს მტრობენ. და მე რატომ მომისმენენ? რატომ? მე არც ერთი მისმენს. სიმართლე გითხრა, ამდენმა მტრობამ დამღალა. რადგან შენთან თანამშრომლობა ორივეს უნდა, ეს ნიშნავს, რომ ერთადერთი ადამიანი ხარ, რომელსაც არ აწყენინებენ. შენი ძმის წინადადება არ მივიღე. შენს ქმართან შეთანხმებას მივაღწიე. შემიძლია ერთმანეთს დავაშორო. ერთ-ერთი მათგანი სისხლი რომ დაეღვაროს, ეს შენს ბიზნესზე გავლენას არ მოახდენს? ჩვენს სექტორს არ დააზარალებს, მაგრამ ყურადღების მიპყრობა კარგი არ არის. შესაძლოა საქმეზე აისახოს. ამას ხალილ იბრაჰიმს თუ ეტყვი, იქნებ რაღაც პერიოდი სიტუაცია და მშვიდდეს. არ ვიცი. ძალიან ლამაზი ადგილია, არა? ძალიანაც ნუ მიეჩვევი. დიდი ხნით არ ვართ. რატომ? რატომ უნდა წავიდეთ? ეს ჩვენი სახლია, სევდა? ეს ხალილ იბრაჰიმის სახლია. ხო. რომ წავიდეთ, დიდი რომ გავიზრდები და უბრუნდები და მას ცოლად გავყვები. ჯერ გაიზარდე და მერე გათხოვდი. თუ ასეა, ცოლად შენ გაყევი, აქედან წასვლა არ მინდა. სევდა. ხალხთან სისულელეებს ლაპარაკობ. იცოდე ენას ამოგაძრობ. რა შენი საქმეა, მისი ცოლი სად არის? ცოლი თუ ყავს აქ, რატომ არ არის? მეცხვარე იბრაჰიმა ხომ გითხრა? ხალილ იბრაჰიმმა ცოლის მამას ესროლა. გოგო ამიტომაც წავიდა. აღარ იკითხო, ხერხულია. დამტკივათ, მას რას უშვები? გაჩერდი. ჯეილანს და ვანძმაო არავისთვის უთქვამს. ალბათ მასავით არავინ მოპყრობია. მაშინვე ცუდ მხარეებს რატომ ეძებ? არა, არ ვეძებ, პატარა სევდა ნამდვილი ანგელოზია. სევდა, საყვარელო. რა ლამაზი ხარ? მოდი ჩემთან. როგორ გიხდება? ახლა ჩემს თმას კარგი სუნი აქვს, ნახე? საოცარი სურნელი აქვს. ხალილ იბრაჰიმი სად არის? მანაც დაყნოსოს. ღმერთო ჩემო. საერთოდ ასეთი არ არის. თქვენ გვერდით ლაპარაკობს ამდენს. ილაპარაკოს. აქ სწორედ ამის ადგილია. მისი აქ ყოფნა ყველას გვახარებს. დასაცმლისთვის გმადლობთ. სევდასთვისაც იყიდეთ. რას ამბობ? ახლა ხალილ იბრაჰიმთან წაგიყვენ. წამოდი. მე სამოვალ მადლობას გადავუხდი. კარგი, წავიდეთ. წავედით. მეჰმედ ალი ბეი შენთან შეხვედრა უნდა. როდის? ახლა. რა ხდება ბიძია? არ ვიცი, ძმისშვილო, მითხრა რომ თუ თავისუფალი ხარ, შეხვდება. ერთო ჩემო. კარგი, წავიდეთ. ძმაო ხალილ იბრაჰიმ, სევდეს უნდა და შენთვის ეკოცნა. სევდა, საყვარელო. თმაზე რა არაჩვეულებრივი სურნელი გაქვს. დავარცხნილი უფრო ლამაზად მქონდა, მაგრამ ჩემადამ ცოტა ამიწეწა. რა ლამაზი ტანსაცმელი გაცვია, პრინცესას გავხარ. ხო, მეც მომწონს. ოთახი მოგეწონა. ძალიან ლამაზია. შენი სად არის? სევდა. სევდა ბუხრის გვერდით რომ საბარძელია იქიძინებს, თუ ვერ დაიძინებ იცოდე. გთხოვ ასეთ რამეებს ნუ ეუბნები. ხალილ იბრაჰიმ, გმადლობთ რომ სახლში მიგვიღეთ. დიდი მადლობა. კარგია რომ მოხვედით. სევდა, ახლა გავდივართ. რამე გინდა? გზაში გიყიდი. რა სიტყვი? არა. წავედით. ნახვამდის. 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 დაჯექი. სახლში ალბათ ბევრი საქმე გაქვთ. რამე დამავალეთ, მალე გავაკეთებ.
მართალი ხარ, ამ სახლში ბევრი საქმეა, მაგრამ დღეს დაისვენე. ხვალ რამეს გამოგიძებნით. გიპოვის, სემა გიპოვის. გთხოვთ, თუნჯაი ბეი. დიშვილო. მოდი, ჩაგეხუტა. რა ხდება თუნჯაი? ჩემ მიმართ გაცივდი? მართალი ხარ. ვინ იცის ჩემზე ვინ რას მოგიყვა? მოდი, დაჯექი. ძმაო, ძმა ფიქრეთმა რომ გაიგო საქმე, ფიქრეთი დაივიწყე. ახლა თავის პრობლემებს აგვარებს. სიმართლე გითხრა, მამა შენზე ინფორმაცია არ მიმიღია, ამიტომ დაგიბარე. როგორ არის? ექიმები ამბობენ, რომ ყველაფერი კარგად არის. კარგია, მიხარია. დედა შენსაც კი ვერ ვურეკავ, სასტუმროს ამბებს მემაბრალებენ. ერჯანი სასტუმროში შენ არ გაუშვი? განა ერჯანი ჩემი კაცია თუნჯაი? ის მამამისის კაცია, მამამისთან ერთად გადაწყვიტა ჰალილ იბრაჰიმი მოეკლა. რაღაც სულელური გეგმა მოიფიქრეს. ჩვენი ოჯახის ღირსება შეილახა. მამა შენი საწოლიდან ვერ დგება. შენი და ირჩევს კაცს, რომელმაც მამა შენს ესროლა. პოლიცია მithვალთვალებს, აქედან ვერ გავდივარ. რომ მოკლა. მამა შენის გამო შურიზიება ჩემი საქმე არ არის. მას სამი ვაჟი ხავს, მაგრამ აქედან როგორც კი გავა, დედა შენის გამო მოკლავ. თამარიც იგივეს ამბობს, მაგრამ დედა ასიემნება არ მისცა. ის მშიშარაა. დედის კალთას ეფარება. მისი მამა ლოგინში უგონო მდგომარეობაში წევს, ის კი ქალივით სახლში ზის. ეს სამარცხვინოს აქციელია. მე შენ ადგილას კარგი დაივიწყე. ჩემ ადგილას რომ იყოთ რა? დაივიწყე თუნჯაი. მომიყევი სწავლის საქმე როგორ მიდის? რა სწავლა ძმაო, თუ ლაპარაკი დაიწყე, ბარემ დაასრულე. ასეთ სიტუაციაში ოჯახის უფროსი იშვილი ხდება, რომელიც მამის გამო შურს იძიებს თუნჯაი. მაგრამ შენ ჯერ ძალიან პატარა ხარ, არ გამოგივა. გამომივა ძმაო, მაგრამ როგორ, ამაზე რამდენი დღეა ვფიქრობ და რა მოიფიქრე? ჩემი და საბაბი იქნება, კარზე დავაკაკუნებ, გამიღებენ. ვეთყვი რომ ჰალილ იბრაჰიმთან დალაპარაკება მინდა. მე მას მოვკლავ, მაგრამ იქიდან როგორ გამოვალ, თავს როგორ დავაღწევ, ეგ არ ვიცი. ყოჩახ. ჩემი დიშვილი ლომია. შენ ეს გააკეთე იქიდან, მე გამოგიყვან. ციხეში არ ჩაჯდები, პირადი ვერტმფრენით საზღვარგარეთ გაგიშვებ. მამა შენი უშენოდ ვერ გაძლებს. ყველაფერს მოაგვარებს და ჩამოგიყვანს. შენსა და ფიქრეთ შორის რაღაც მოხდა. მამაც ურის აქციელია, რომ არაფერი მოიმოქმედე. ფიქრეთმა გითხრა? ზეინეფმა მითხრა ჰალილ იბრაჰიმ. ზეინეფი რა შუაშია? ჩემთან დალაპარაკება გადაწყვიტა, რაღაც მთხოვა. ასე რომ მეჰმედ ალი ბეი, ერთად უნდა ვიმუშაოთ. მოდი, ჩვენს ოჯახებს საქმეში ნუგავრებთ. ამ სექტორში ოჯახები მუშაობენ. ოჯახები აგვარებენ საქმეებს. თუ წინააღმდეგი ხარ, თევზის დაჭერასაც კი ვერ შეძლებ. ამიტომ ჭკვიან ხალხს ვუჯერებ. მაგალითად, შენ დაგიჯერე და საქმესთან დაკავშირებით დამარწმუნე. ზეინებსაც მოვუსმინე, მანაც დამარწმუნა ოჯახთან დაკავშირებით. ასე რომ ჭკვიან ხალხს ყოველთვის უსმენ. რაში დაგარწმუნოთ? იმაში, რომ სისხლი არ უნდა დაიღვაროს? ძალიან ემოციური გოგოა. მაგრამ გავიგე. რისი გაგებად საჭირო იყო, გავიგე. ერთად ვიმუშავებთ. ძალიან მალე უცხოელებთან იმუშავებ. ძალიან მნიშვნელოვან ადგილს დაიკავებ. ოჯახთან ომს თუ დაიწყებ, სიდედრთან, სიმამრთან, ამას უცხოელს ვერ ავუხსნით. მით უმეტეს ახლა გესმის?
Yıllardır bu işi yapan აბა insanlar დაფიქრდი. biz bunu uluslararası sisteme anlatamayız. არეულობა არავის აწყობს. Benim derdim ბრძოლა არ მინდა მეჰმედ ბეი. Mehmet Ali Bey. როცა ყველაფრის დასრულებას ვაპირებდი, ამის შესაძლებლობა არ მომცეს. ჩემს ზურგს უკან საქმეებს ხლართავდნენ. Zeynep de bunu ზეინები ყველაფრის საქმის გულშია, მაგრამ დროა საჭირო იმის შესაგუებლად შენი ოჯახი რომ ასეთია. სამწუხაროდ. Sana çok Gender açık ağaç ve net git bir xra. şey söyleyeyim mi? Lütfen. რა თქმა უნდა, Bu insanlar ის შენი ოჯახია. გინდა ეს თუ არა. sevsen იყვარს თუ არა, მაგრამ ის შენი ოჯახია. da vuruşsan da ამიტომ ეს ოჯახი მართე. მათი ირწმუნე, gel. მათთან ბრძოლა შეწყვიტე. Onlar Gesmis? çatışma. შეწყვიტე. Nasıl ეს როგორ? შენი გამოცდილება ამის ნებას არ გაძლევს, მაგრამ Benim tecrübem bunu sağlar. ჩემი გამოცდილება ამის ნებას მოგცემს. საქმე სიამაყეს არ ეხება. O zaman sana მხოლოდ ერთხელ გკითხავ, რაც მოხდა, bir daha მოხდა. sormayacağım. Olan o თუ საქმე სიამაყეს არ ეხება, მაშ რას ეხება? mesele gurur, öfke. რას? რატომ არ ეშვები? Senin davan nedir? ჰალილ იბრაჰიმ, Neyin peşindesin ახლა Halil İbrahim? Benim დროა bilmediğim ყველაფერი bir davan, გასცე. გესმის? yeri ve zaman. ყველაფერი. Söyle bileyim. ხო, რა თქმა უნდა. მოიცა, მოიცა. Dur. ლევენტ, Levent. ლევენტ, შენ რა? აქ სპეციალურად მომიყვანე? საიდან უნდა მცოდნოდა? ეს ადგილი დოვითის არის, არაფერს იზამს. თუ იზამს, პასუხსაც აგებს. მართალია, Gitmiş gibi olur öyle. მართალია. Hem Davut'un yeri burası ya. Bir şey yapamaz. Bir şey Şevidet yaparsa da da- bedelini öder. ვისაუბროთ. გეთანხმები. Madem getirdim. მოდი, getirdim, მოდი. gel. კარგად გილას დავსხდეთ. გამარჯობა, ძმაო აჰმედ ალი. Merhaba Yavuz. გამარჯობა, იეუს. გამარჯობა, ჰალილ იბრაჰიმ. რადგან ერთმანეთს შევხვდით და რადგან მეჰმედ ალიც აქ არის, იქნებ საკმარისია. გვეყოფა. მართლა გვეყოფა. უკვე დავიღალეთ. ამას წინათ შენზე ვლაპარაკობდით. თქვი რომ მადლობას აუცილებლად გადაგიხდიდი. შენ ბევრი რაღაც მასწავლე, მაგრამ შეცდომას ყველა ადამიანი უშვებს. Ben senden çok şey öğrendim. მართლა, Hani ყველა. birbirimizden çok şey öğrendiğimize inanıyorum. შენგან მართლა ბევრი რამ ვისწავლე. Hepimizin hataları. ჩვენ შევცდით. ხო მართალია იევუს. Ha? Eğer თუ ჰალილ იბრაჰიმი აღიარებს შეცდომას, ჩვენც ვაღიარებთ. bir öz eleştiri veririz. რატომაც არა? Neden olmasın? Bazıları ჩემი შეცდომა ის არის, რომ არ დაგხოცეთ. Özellikle ხო მართლა ეს განსაკუთრებით შენ გეხება, აუცილებლად მოგაკითხავ იევუს. მოდი დაგელოდები. ნუ არ გააჯანჯლებ. ბიჭებო, აქ საჭმელად მოხვედით? მიდით. საქმეები გვაქვს. მალე გავალთ, მიდით. კარგი, კარგი, მიდი. გემრიელად მიირთვით. შეგერგოთ. ენასკბილი დააჭირე. ენასკბილი დააჭირე, გესმის? აღიარებს უბრალოდ უკან უნდა დაიხიო. Oldu diyeceksin. Bir ეს ასე რთულია? topu bu da. Benim de karakterim bu. მე ასეთი ხასიათი მაქვს, ლევენტ, ვერაფერს იზამ. გაგანადგურებს. Duydun. ეს შენი ყურით მოისმინე. Yılmaz ვეცდები დაგიჯეროთ მეჰმედ ალი ბეი, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ გავჩუმდები. თუ მე ან ჩემი ახლობლები დავზარალდებით, მაშინ zarar vermeye kalkan olursa მაშინ მე Bundan sonra ამიერიდან თავს დაიცავ. მე მხარს ben de დაგიჯერ. senin bu hakkını, ölümüne desteklerim. Kalkalım mı? წავიდეთ? ben sizi uğurlayayım. გაგაცილებთ. Oh be. Kaza. როგორც იქნა წავიდნენ. მადლობა ღმერთს. Lanet tantana რისი yaptı. გეშინია? Davut'un yerinde ეს ადგილი დავუთისა. olmayacaktı. აქ არაფერი მოხდებოდა. მართალია. Neyse. გარგი რა. Evet. რა საკითხზე გინდოდა დალაპარაკება, გისმენ? Nasılsın? İyisin. კარგად გამოიყურები. Görünüyorsun zaten. ხო, Evlilik nasıl? ქორწინების საქმე როგორ მიდის? Vallahi iyi. კარგად, კარგად. ბედნიერი ვარ. Tavsiye ediyor musun? რჩევას მომცემ? თუ კარგი ბიჭი ხარ, ხო.
Öyle gözün dışarıda რთულია. değilse. რთულია ლეილასნაირ ლამაზ ჭკვიან გოგოს Leyla gibi akıllı. შეხვდე, მაგრამ თუ შეხვდები, ფიქრი აღარ ღირს. უნდა დაქორწინდე. Buldum da. ვიპოვე. Neyi buldun? ვინ იპოვე? როგორც თქვი, ლამაზი და ჭკვიანი გოგო ვიპოვე. Dışarıda bırakmayacak. Ailemle uyumlu. მეც kızı ვიპოვე. buldum. Nereden buldun? სად იპოვე? Allah'a şükür. არც ისე შორს. ახლოს არის. ძალიან ახლოს. Ayağa yakınlarda. ძალიან. İyi Levent. კარგია, Seni ლევენტ, sevmiyorum. მიხარია. Hiç böyle ვერ yuva ვიფიქრებდი kurmak ოჯახის შექმნა თუ გინდოდა. Seni hep zorluyordur diye düşünüyordum. Seni de tanıyorum. მართლა ვერ ვიფიქრებდი. Alemleriyle meşhur bir karakter. თუ სმასაც თავს დაანებებდი? Alem yok. უკვე თვენახევარია არ დამილევია. 1,5 ay. დავიფიცე. Lan bir ayda ერთი თვე ციხეში ვიყავით. ხო, Düşün. დაფიქრდი გამოსვლის დღიდან წვეთი არ დამილევია. წვეთი. Alem yok. İyi güzel. კარგია. Kim bu ayak? ვინ არის ის გოგო, რომლის გამოც ფეხებიდან მიწა გამოგეცალა? არა, მიწა არ გამომცლია, პირიქით. დეტალები მანაც არ იცის. Yere bastırar. რატომ გადავწყვიტე შენთვის მეთქვა? Şimdi o bazı İçi, detayları çok bilmiyorum. მინდა რომ O yüzden ben de შენიცოდე. her şeyden önce seninle konuşmak istedim. მაგიტომ დაგიბარე. Benimle nasıl? ერთმანეთთან ძალიან ახლოს არ ვართ. იქნებ ჯერ მას დაელაპარაკო. Anlamadım. გასაგებია. Neyi anladın? რა არის გასაგები? Ajan- ჩემი არ გესმის. İyi ya. რა არ მესმის? O kız რა და? senin შენი და. bacın da bacın. შენი და. Ne diyorsun lan sen? რა სამბობ? რა სამბობ? რა სისულელეს ამბობ, ლევენტ? მოკეთე. Halil İbrahim şu an çok ჰალილ იბრაჰიმ, ძალიან სერიოზულ თემას განვიხილავთ. დაწყნარდი. Sonra anlatırsın. მე გააგრძელებთ. Bana bak. მომისმინე იავუს. Eğer თუ bir gün ერთ დღეს ყოველგვარი შიშის გარეშე korkma თუ მართლა გულით გადაწყვეტ ჩემს მოკლას, ყველაფერი გამოგივათ. yapabilirsiniz. ბავშვსაც კი გამოუვა, მაგრამ სხვების გამოყენებას და მახეების დაგებას შეეშვით. იმიტომ რომ ეს თქვენი სიცოცხლის ხანგრძლივობას ამოკლებს. იმიტომ რომ შემიძლია აქვე დაგხოცოთ, ან გასასვლელში, სადაც მე მოვინდომებ. Çünkü გასაგებია? sizlerin ömrünüz აქვე. Bak. კარგი. Hemen şu an burada. Ya da buranın ეს მხოლოდ ჩემს სურვილზეა დამოკიდებული და თქვენ ვერაფერს იზამთ. მომისმინე? მოკეთე. არ დამისრულებია. Sözüm bitmedi. Bir, პირველი. ზეინების გამო Leyla'nın hatırı. თიც ვერ გაკარებთ. ისევე İki, ლეილა მისი და მეორე. az önce Mehmet Ali მეჰმეთ ალის სიტყვა მივეცი რომ არ დაგხოცავდით. თუ მე ან ჩემი ოჯახის რომელიმე წევრს შეეხებით, kalkmazsın. იცოდეთ, ვინ ხარ რომ გვემუქრები? თავი ვინ გონია? საიდან ასეთი თავდაჯერებულობა? რასაკეთებ, გაგიჟდი? Davud'un yeri. ეს ადგილი დაუთისაა. რასაკეთებ? Benim olduğum yer. სადაც მე ვიმყოფები, ის ადგილი ჩემია. Öyle buranın ჯერ მახეს მიგებთ და მერე კითხულობთ, ვისი დაწესებულება? უკანასკნელად გაფრთხილებთ, ადამიანურად მოიქეცით. öyle bir şey. გასაგებია? Son kez გასაგებია თუ არა? adam oldum. მიპასუხე. Anladın mı? გასაგება თქვი? Anladın mı? გაიგე? გავიგე. კარგი. კარგი. შეეშვი. ჩვენ დიდი ოჯახი გვაქვს. მინდა თუ არა კავშირების გაღრმავება? რა თქმა უნდა მინდა. მაგრამ ლევენტმაც თავი ხელში უნდა აიყვანოს. კარგი დურსულ, მაგრამ ჩვენ ყველანი დაქორწინების მერე დავჭკვიანდით. ხიარული ხალისიანი ბიჭები ვიყავით. Alemci adamlardık. Bir Fikret ფიქრეთის Bey გარდა, sahibi değişmedi. რა თქმა უნდა. Sen შენ რას ფიქრობ, ფიქრეთ? Ben öyle მე ოჯახის სურვილით ailede არ დავქორწინებულ ვარ. İki taraf. ყველანი წინააღმდეგი იყვნენ. Biz Ayşe მე და აიშეს ერთმანეთი შეგვიყვარდა და დავქორწინდით. ჩემი რჩევაა, Yani თუ დამლას და ლევენტს ერთმანეთი შეუყვარდებათ, დაქორწინდნენ, თუ არა და ნუ დააძალებთ. sen შვილს ელაპარაკე დურსუნ?
დედა ელაპარაკა. ლევანს ასია და ელაპარაკა. მე ჩემს შვილს დაველაპარაკები მის ცხოვრებასთან დაკავშირებით. როგორც ფიქრეთმა თქვა, დრო უნდა მივცეთ. ერთმანეთი უკეთ გაიცნონ. რიзвანი ასეთ მდგომარეობაშია, ჰალილ იბრაჰიმთანაც დაიძაბა ურთიერთობა. ქორწილს ახლა ხომ ვერ გადავიხდით? მართალია. ძალიან ფიქრეთ ბეი. გისმენ შოთა. დაუთის დაწესებულებაში ჰალილ იბრაჰიმია. მან იავუზი დაჭრა. რას ამბობ შოთა? დაჭრა, მაგრამ სერიოზული არაფერია, დამირეკეს და გადავწყვიტე მეთქვა. იქ რას აკეთებდნენ? დილით ლევანტი ამბობდა, რომ იავუს უნდა შეხვედროდა, რათა ეს საქმე დაესრულებინა. მაგრამ იქ ჰალილ იბრაჰიმს რა უნდოდა? ის მეჰმედ ალი ბეის ხვდებოდა. უბრალოდ შემთხვევით შეხვდნენ. დაგეგმილი ნამდვილად არ იყო. მეჰმედ ალის მე დაველაპარაკები. ასე არ გამოვა. მისი საქმე უნდა გადაწყდეს. მეც წამოვალ. ვნახავ საქმე რამდენად სერიოზულად არის. მათი თანდასწრებით არ გითხარით ფიქრეთ ბეი. რა? ჰალილ იბრაჰიმი და მეჰმედ ალი ერთმანეთს ზეინებ ჰანიმმა შეახვედრა. გავგიჟდები. მართლა გავგიჟდები. სულ ზეინებს ვკითხულობ. ამ ყველაფერს როგორ ასწრებს? ახლა სად არის შოთა? იქ იმიდან წავედი, რომ არავინ დაზარალებულიყო. რა აღარ ვუთხარი, მაგრამ ჰალილ იბრაჰიმი იავუს საბოლოოდ მაინც თავს დაესხა. ღირსია, მან ჩემი ძმაც დაჭრა. ჰალილ იბრაჰიმი კარგად მოიქცა. იავუზი შენი წყალობით არის ცოცხალი, თორემ ჰალილ იბრაჰიმი მას დიდი ხნის წინ მოკლავდა. მას თქვენ იცავდით? ნედავ შენ დაგეცვა. ნედავ მასთან წავსულიყავით. ნედა ერთი წუთით, მე შენი ადგილი ქმრის გვერდით არის. წლები ვითმენდი. ყველას გირჩევთ. მამიდა. იცინეთ. ყველაფრის მოგვარებას ვცდილობ, მაგრამ ხელს მიშლით, რთულ მდგომარეობაში მაყენებთ. მე კი იცინით, არა? ფიქრეთ, ჩვენ შენი მდგომარეობის გამო ვიცინით. არანაირი იმედი არ არსებობს. შენი იმედი გქონდა, მაგრამ ეს იმედიც გაქრა. ოთახში წავალ. ჩემთან დალაპარაკება გინდოდა ძმაო? თქვენი ნებართვით მეც გავალ სახლის ქალბატონებს დავხედავ. ასიე ხანიმს. მერთო ჩემო. ძმაო გისმენ? დაჯექი. სანამ დამვიწყებია. შენ მაცოლმა მომიტანა და მითხრა, რომ მე მომძვრა. გითხოვს, რომ ჩემია. შენ რა უთხარი? ვუთხარი, რომ ჩემია. ვუთხარი, რომ ჩემია, მაგრამ დარწმუნებული არ ვარ, ეს ადამიანი ჩემი ძმაა თუ არა. ვისია? რა ვიცი ზეინებ. ძმაო, როცა ოთახში შემოვიდა, ის გამოდიოდა? ზეინებ, მოაჯანჯლებ. სისულელეს ნუბოდავ. შენი მოსმენა არ მინდა ძმაო. ამიტომ მოკლედ გეტყვი. დღეს ყველაფერი გავაკეთე იმისთვის, რომ ჰალილ იბრაჰიმი არ შეგხებოდა, მაგრამ აიშეს ხელი ვერ შევუშალე. თავს მიხედე ძმაო. არა ძმაო, საკუთარი თავი როგორ დაიზიანე? დაძაბული იყო. შენი ძმა უცნაური ადამიანია. გაბრაზდა და თავი დაიზიანა. ლევანტ, ხელში დანა ჩაირყა და მორჩა. ასე როგორ შეიძლება? შემთხვევით მომივიდა, უბრალოდ გავბრაზდი და მაგიტომ. ვისზე? ჩემზე. რა თქმა უნდა, ჩემთან აქვს პრობლემა. ძმა ლევანტი დაგეჭრა და ამით მორჩებოდა. შენს თავს რას ერჩევდი? ნეტა. რა უმადური ხარ. ქალის გამო არ გავიცინებ. დამლა ხედავ?
Görüyorsun ya. საკუთარ დეიდაშვილს უნდოდა რომ დავზარალებულიყავი. განა ასეთი რამ შეიძლება? ლევენტ, ნუ აზვიადებ, სერიოზული არაფერია. რამდენიმე ნაკერი დამადეს, სულ ეს არის. dikiş atıldı geçti yani. წადი და ყველაფერი ძმა ფიქრეთს მოუყევი. Onları anlat. მართალია, ფიქრეთმა უნდა იცოდეს. O zaman müsaade. მართალია, თქვენი ნებართვით? რა თქმა უნდა. Geçmiş olsun. მალე გამოჯანმრთელებას გისურვებ. დამლა ძვირფასო, როგორც ხედავ, ძმა კარგად არის. თვალი არ ეცეს. სასტუმროსკენ მივდივარ და შენც დაგტოვებ. ამას ახლა რას უზამ? არა, მანქანით ვარ, თვითონ წავალ. გმადლობ, ლევენტ. რადგან ასია, შენ გამოყვები, მანქანით სელიმს გავუშვებ სხვა საქმეზე. რა თქმა უნდა, დამლა წაგიყვანს. რა თქმა უნდა, წავიყვან. წავიდეთ. გთხოვ, მოგზანდი. თქვენი ნებართვით მალე გამოჯანმრთელებას გისურვებ. Babacığım. მამიკო, Ya Levent. ლევენტ, დავუთის დაწესებულებაში ჰალილ იბრაჰიმა როგორ დაგჭრათ? რა? დამლა წვიმს, ძალიან ცივა, მანქანაში ჩაჯექი, თორემ გაცივდები. მიდი შვილო, Yani kaza. რა აღარ მოვიფიქრე, შენ კი ყველაფერი გააფუჭე. Masal anlattığım içeride. სად მიდიხარ, ყველაფერი მომიყევი. Sen nereye რა gidiyorsun? მოგიყვე? Şu meseleyi anlat. იავუზი შიგნით არის. ის ისედაც მოგიყვებათ. მე დამლას მივხედავ. გოგო ახლა შოქშია. ფსიქიკა შეურყიეთ. დედა, ლევენტმა დამლასთან დაკავშირებით რაღაც მითხრა. იმედია საქმის ყურში ხართ. ჭკუიდან არ გადამიყვანოთ, თორემ მივახჩობ. არა, მსგავსი არაფერია. ამიერიდან ნათესავები ხართ. ამიტომ კარგი იქნება თუ ყველაფერს მშვიდობიანად მოაგვარებთ. ჩვენ უბრალოდ კავშირებს ვამყარებთ. Ne gücü anne. რა კავშირებს, დედა? ლევენტთან რა კავშირი უნდა გქონდეს? გააკეთე, რასაც დედა შენი გეუბნება. Uzatma. Şimdi anlat. მოყევი რა მოხდა? Ne oldu Davut? შვილო, შენ დაგტოვე. Kızım. შვილო, დაგტოვე, საქმე შენი ქმრის ღირსებას ეხება. Kocanın ძალიან elinden გთხოვ. gururu yaralanmış. არ ვიცი რა მოხდა, მაგრამ იავუზი ჩემი ქმარია და სრული უფლება მაქვს ვიცოდე. მინდა მისგან მოვისმინო რა მოხდა და არა სხვებისგან. ლეილა მართალია. მოყევი იავუზს. Bu Halil İbrahim. ჰალილ იბრაჰიმი უნდა მოკვდეს. ასე ვერ ვიცოცხლებთ. ის არ გაჩერდება. Durağı yok. Buyur dedim. გისმენ ახალგაზრდავ. ჰალილ იბრაჰიმთან მოვედი. Kimsin? ვინ ხარ? თუნჯაილ ლეტო. Zeynep'in küçük. ზეინეფის უმცროსი ძმა. Ablam burada yok. შენი და აქ არ არის. ვიცი, მისგან შეტყობინება მოვიტანე. Bekle burada.ახლავე. Sıtkı. სიტკი. ჰალილს უთხარი რომ ზეინეფის ძმა მოვიდა. თუნჯაი. Tamam. რარგი? Seni მე buralarda შენ არ მინახე ხარ. düğünlerde. ქორწილში ვერ გნახე. სად იყავი? Nereden çıktın şimdi sen? Ben burada yaşamıyorum. აქ არ ცხოვრობ, სწავლობ. ხოლო ზაფხულობით ჩამოვდივარ. Oldu şimdi. ახლა გასაგებია. Tamam. კარგი. Araba burada kalsın. მიდი. გელოდებიან. Gel ben. კარს გაგიღებ.
Üzerine bir şey არ yok. შეგამოწმე, იარაღი არ გაქვს? უნდა მქონდეს? Tamam tamam. კარგი, წამოდი. Şu camlı bakça. აი პირდაპირ წახვალ და იქ იკითხავ. Geliyor. მოდიან. შესასვლელი აქ არის. მოდი თუნჯაი, დაჯექი. ცალკე მინდა დავილაპარაკოთ. რასთან დაკავშირებით? Ablamla ჩემ დასთან დაკავშირებით. გავიდეთ. შვიდად დაილაპარაკონ. Yok. არა, ისხედით. Gel biz biraz... წამოდი დავილაპარაკოთ თუნჯაი. ისევ არ გწივა? არა. შენს დას უხაროდა აქ რომ არ იყავი. რა მოხდა, რატომ დაბრუნდი? მამა ჩემის გამო. მომისმინე ძმაო, მამა თვალწინ მომიკლეს, თანაც მამა შენის დავალებით. მაგრამ მამა შენს მაინც არ ვესროლე. მაგრამ ეს აქამდე, სანამ ჩემ ძმას ვნახავდი სისხლში. მამა შენმა მემესროლა. შენი დის ქმარს, შენი მეორე დის ქორწილში. Ablanın kocasına, გესმის? diğer ablanın düğününde. Bak kardeşim, მომისმინე ძმაო, benim babam... მე ჩვენს მამებს არ შევადარებ. Ama en azından... შემიძლია ერთი რამ გითხრა, რომ მამა ჩემს ჭიანჭველა არ გაუსრისავს. gitmeden gitti. მამა შენს კი ბევრი ადამიანი ხავს დახოცილი. ის ისევ ცოცხალია. მესმის რომ გაბრაზებული ხარ, მაგრამ ერთ რამეს გეტყვი. Ama sana şu... სუდია აქ რომ ხარ. Senin buralarda... Ukan dabrundu. iyi bir şey değil. Dön git oğlum. წადი და ისწავლე. ben buraya აქ რჩევის მისაღებად არ მოსულ ვარ. Haklısın. მართალი ხარ. Neyse. კარგი. შენმა დამ რა დაგავალა? onun mesajı ჩემს დას არაფერი დაუვალებია. ailemin mesajı. ეს შეტყობინება ჩემი ოჯახიდანაა. მე შენს ოჯახთან საქმე არ მაქვს. ასე გადაეცი. ხალი? გველო. იძია მოიცა. არ გაბედო. ხალი. მოდი ძმაო. რა მოხდა? ხალი, ძმაო, სემა სასრაფო დახმარება გამოიძახე. გაჩერდი. სასრაფო დახმარება გამოიძახეთ. გაჩერდი. პირსახოცი მოიტანეთ, პირსახოცი. ხალი. რა მოხდა? შვიდა ძმაო, სისხლს კარგავ. ძმაო, ყველაფერი რიგზი, არაფერი მოხდება. რა მოხდა? ხალილ იბრაჰიმ. იუსუფ, რა მოხდა? ბავშვი წაიყვანეთ. სასრაფო დახმარება გამოიძახეთ. ძმაო. შვიდად. სასრაფო დახმარება გამოიძახეთ. პირსახოცი მოიტანეთ, პირსახოცი. გაუძელი ძმაო. ხალი. მოდი აქ შენ. ღმერთო გვიშველე. ძმაო, ყველაფერი კარგად იქნება, ნუ გეშინია. ძმაო, არ გაითიშო. ძმაო, მიყურე.
მოდი აქ, მოდი. რა მოხდა, რატომ დამიძახეთ? გვაინტერესებს შენი თანდასწრებით რა სიტყვიან, ამიტომ. გისმენთ ასი ხანიმ. სიყვარულის ამბავს მოგიყვები. მინდა რომ ჩემგან მოისმინო. მერე რომ არ თქვა რომ გაწყენინეს. მინდა დაგელაპარაკო იმიტომ რომ მერე არ თქვა რომ არ მომიყებიო. ხომ ხვდები რასაც ვამბობ? უბრალოდ მერე რომ არავინ არაფერი თქვას. ასიე, რაზე ლაპარაკობ? შვილო, ლევენთის დაქორწინება გვინდა. ამას გულისხმობს. ისევ ეს თემა? სხვაზე ელაპარაკი შენზე არა ზეინებ. ლევენთის საკითხთან მე რა საერთო მაქვს? მართალია ზუხალ. ვიზე ქორწინდება? რატომ მგონიათ რომ გავბრაზდებით? ოთხარი. დამლაზე ნარგიზის შვილზე. ნარგიზმა იცის ამის შესახებ? იმედი მაქვს თქვენ არ მოიგონეთ. ნუ ღელავ, რა თქმა უნდა იცის. არა დედა, ასე არ არის. დედა ნარგიზმა მიმანიშნა და მე ორგანიზება გავუწიე. აიშე, არ გინდა ორგანიზატორების კლუბში გაერთიანდა? ქორწილები ნიშნობები ძალიან მოგწონს. კარგი რა ზეინებ? მინდა რომ ყველა ბედნიერი იყოს. როგორც მე, მინდა რომ ოჯახი ყველამ შექმნას. მათ შორის შენც. სხვებზე ნუ ფიქრობ აიშე, შენს ოჯახზე იზრუნე. მაგალითად იმაზე რომ შენი ქმარი შენ გვერდით იყოს და არა სასტუმროში. კარგი. მე მივდივარ, იმიტომ რომ ეს თემა არ მაინტერესებს. ზეინებ, ნედიმე ხანიმ. აიშე, გაიქეცი. ძმა ფიქრეთს უთხარი. რა მოხდა? თუნჯაიმ ხალილ იბრაჰიმს ესროლა. რა? ელიფ რას ამბობ? ხო, თუნჯაი დერვიშმა მოიყვანა. ბიზია დერვიშ რა ხდება? შენმა ძმამ ხალილ იბრაჰიმს ესროლა. ხალილ იბრაჰიმი ახლა სასწრაფო დახმარების მანქანით მიხავთ. ეს გველი აქ იმიტომ მოვიყვანე რომ არავის არაფერი ექნა. ეს როგორ გაბედე? ზეინებ, ეს როგორ გააკეთე? მიპასუხე. გინდა ამ ოჯახში სისხლისებ დაიღვაროს? ზეინებ შეწყვიდე. მოვუსმინოთ. რას მოვუსმინო? თუნჯაი. ეს რა გააკეთე? მე ის გავაკეთე რაც თქვენ ვერ გააკეთეთ. ვესროლე ადამიანს რომელმაც მამას ესროლა. მოკვდა? სიკვდილს ებრძვის. კარგია. მოდი აქ. არა. თუნჯაისთან ერთად წამომყვებით. მას პოლიციის განყოფილებაში მივიყვანთ. შვილო, რას ამბობ? რა პოლიცია? გაჩერდი. ზეინებ, ქმარი მოინახულე სიკვდილს ებრძვის. ნახე სანამ ცოცხალია. თუნჯაის თავი დაანებე. თქვენ მკვლელი გააჩინეთ, მკვლელი გაზარდეთ. საკმარისია. ამის გამო პასუხი უნდა აგოს. გეყოფა. ხალილ იბრაჰიმს ეს არ უნდა. ვთხოვა რომ არ მოგვეკლა და დისთვის გადმოგვეცა. ამიტომ მოვიყვანე. დანარჩენი თქვენი გადასაწყვეტია. დამშვიდი. შოთა. მანქანა გაამზადე. თუნჯაის წაყვანის უფლებას არ მოგცემ ძმაო. არ მიმყავს ზეინებ, გამატარე. კარგი. მეც წამოვალ. მოდი აქ ძმაო. მე ის გავაკეთე რაც უნდა გამეკეთებინა. მოდი აქ. არ გინდა. ხომ გითხარი, კაცი იყავი მეთქე, ეს რა გააკეთე? გაჩერდი, არ გინდა ფიქრეთ. წადი. დედა ნუ ერევი. ფიქრეთ. თვალებში როგორ უნდა შემომხედო? ფიქრეთ. იარე. ზუხა, აქ ყოველდღე რაღაც ხდება. ეს რა სახლია? შენცა გადმოდი, სეირს ერთად ვუყუროთ. ერთი ჩაი მომიტანე შაქრით. არ გადაადუღო. მერთო, ხედავთ ამ სახლში რა ამბები ხდება. გსწვენოდეს, თანაც დამპირდი. ფიქრეთ. ჩაჯექი. შვილო, არ გინდა. შენი ძმა ჯერ პატარაა. დედა ნუ ერევი. ფიქრეთ. დედა გამეცალე. გამეცალე მეთქი. არსად წახვიდე. მე ამ სახლში დავრჩინედი მე. ახლა შენს ტკივილს უნდა ვუყურო. ეს მხოლოდ დასაწყისია. სასწრაფოდ ოპერაცია უნდა დავიწყოთ, მიდით. გაუძელი, ძმაო, გაუძელი. მიდი, შემოლომო, მიდი.
თუ შეიძლება გარეთ დაელოდეთ. ხომ კარგად იქნება. Doktor bey size bilgi ექიმი ყველაფერს გეტყვით. აქ დარჩით. ის ბიჭი არ მომაკულევინეს. არ მომაკულევინეს. რაზბოდავ თურან მე არ მოგაკულევინე? ჰალილ იბრაჰიმმა ასე მთხოვა და დერვიშმა წაიყვანა. სწორედ ამას ვამბობ ოსმან. შენ ნუღარ მიშლი ნერვებს. Bu gaflete düşersiniz ya. როგორ ვერ შევნიშნეთ? Aramadan o eve nasıl sok? რატომ არ გაჩხრიგეთ? მართალი ხარ. ჯემალს რა უთხრა რა? რადგან ზეინეფის უმცროსი ძმა იყო, ამიტომ არ გაჩხრიკა. მაგან არ იცის ჩემი გაბრაზება. ისეც დავარტყამ, გონს ვეღარ მოვა. ედანურ, კარგად ხარ? ცუდად ვარ თურან. საავადმყოფოში ყოფნა არ შემიძლია. არ შემიძლია. სულ საავადმყოფოში უნდა ვიყოთ. ჩემი ქმარიც აქ მოკვდა. ჩემი ქმარი აქ მოკვდა. ჩემი ქმარი აქ მოკვდა. სემა, იქნებ სუფთა ჰაერზე გაიყვანო და საერთოდ სახლში წადით. დაგირეკავთ. ყველაფერს გაგაგებინებთ. სახლში როგორ წავიდე თურან? ედანურ, მოდი ჩემთან მოდი. ღრმად ისუნთქე. თურან. ამიერიდან ყველა უნდა გავჩხრიკოთ. ზეინეფიც კი. ზეინეფი მისი ცოლია. ზეინეფი ჰალილ იბრაჰიმის ცოლია. ის ლეტოა, ლეტო. თურან. თუ ზეინეფი მოვა ჰალილ იბრაჰიმი თვითონ გაჩხრeks. სისულელეს ნუ ამბობ, საკმარისია, ნერვებს ნუ ღარ მიშლი. რა მნიშვნელობა აქვს ხედავ იმ ბიჭის გამო? ჩემი ძმა რა მდგომარეობაშია? ხედავ. მერტო ჩემო. შემოდი. მეთაურო, ჰალილ იბრაჰიმს ესროლეს. როგორ თუ ესროლეს? ვინ ესროლა? თუნჯაილეტო? როგორ არის? საავადმყოფოში დავრეკა ოპერაციას უკეთებენ, ტყვია უნდა ამოუღონ. გადარჩება. თუნჯაი ახლავე აქ მომიყვანეთ. უკვე მოიყვანეს მეთაურო. ფიქრეთ და ზეინეფ ლეტოებმა ძმა თავად მოიყვანეს. კარგი, და-ძმა ჩემს კაბინეტში შემოიყვანე. ბიჭი კი დაკითხვის ოთახში შეიყვანეთ. ალიჯან, ამ საქმის უკან ვიღაც დგას. როგორ ისროლა, პისტოლეტი, სადიშოვა, მინდა ყველაფერი გავიგო. როგორც იტყვით, კომისარო.